აი ბატონებო, პირველი ტრაფეი ბეტერი. ეს ჩვენები სახლში სდგარან. ემესი იშნებით. და ეს გასაპირებელია ახლა ის ხო იცი? ეს ოსებისა ლომი ახლა. ვიცი, ვიცი. ლანია. ლანია. ლანი. სოფელიდან გაგვიხსნეს ცეცხლი, მაგრამ გაიქცნენ. ძალიან კაია, კაცო, რო გაგვიხსნეს. ისე ჩვენ გავუკეთებთ პროვოცირება. ხო რა. მეორე პირველი ვარ, გადმოეცი მდგომარეობა, მეორე პირველი ვარ. პირველი მეორე ვარ, ესე იგი ბეტერთან ვარ და გარშემო სახლობს წვინდავ, გარშემო სახლობს წვინდავ. წინ უკვე დიდი დისტანციაა და ხალხი შეიძლება მოვიდეს უკვე აქ. აქ უსაფრთხო ზონაა. ეხლა გაჩერდი შენ, სანამ ხალხი არ წამოგეტევა კიდე. და ქვემოდან გობნევიდან ქალაქის სამმართველო არა მოვა, გავჩერდეთ ჯერჯერობით. არის, გავჩერდეთ. შეგვიძლია მოვახსენოთ, რომ პირველი ტრაფეია ამ ომში ჯავშან ტექნიკის სახით დათრეული. ამას არ დანაღმობდნენ ეს ესე. ეხლა გავსინჯავ ცოტა ხანში. დამდგომარეობაშია გაქცეული არ იცი. წვიმთ ასახლები. ქვემოთ, აი ეს სახლი.